ეს მოვყევი პატარა ჟურნალი, მერე დაიწყო უკვე ფილმები. ნუ შენ არაფერი არ გეშველება. შემიყვანეს ვინმე დავით ან გოგოტიშვილი, ან გოგატიშვილი. იმის ოთახში. ეს დავით გოგატიშვილი მეუბნება, რომ ლერი მინდა რომ შენ აქედან ცოცხალი გახვიდე და ყველაფერზე თავი დაიქნიე. ნუ ეხლა მე რა პასუხიც გავეცი იმას. მე მაინც არ მეკითხებით, რაღაცას წერთ და მე უნდა ამაზე თავი დაგიქნიოთ. ნუ დაქნეულია თავი, მაინც თქვენ წერთ. ხელს მე არ მაწერიებთ, პასტას კალამს მე ხელში არ მაძლევთ. მე რაზე დავიქნიო თავი? აქ თავის დაქნეულია. თანხმობა რო არ მოგცეთ, მაინც თანხმობა მიღებული გაქვთ. უნდა გადაგიღოთ მეუბნება. ანუ რა უნდა გადამიღოთ? ანუ დაგვსვათ და უნდა თქვა საჯაროდ, რომ ეს ესე იყო. ნუ მითხარი ვარიანტი არ არის. მაგ აი აქვე რომ მომკლათ. ეს ესე იყო დააზუსტეთ რა. ბატონო? ეს ესე იყო დააზუსტეთ, რაც თხოვდნენ კონკრეტულად. ანუ გადაღებას, რომ მე ანუ კადრები აბა? საჯაროდ განაცხადე, რომ ეს ესე იყო და ისე. ანუ იარაღი რო შემოვიტანეთ და ამისი ბანდფორმირება და ეს რა ქვია ჯგუფებად და რაღაცა, ნუ არ ვიცი. ნუ იარაღის შემოტანა გავრცელება, ბანდფორმირება 223-ც მომიყენეს მუხლი, ეგ არის ქურდული ტრადიციები, საერთოდ რა შუაში იყო ჩემთან და მერე ვითომ მე ქურდებთან მქონდა რუსეთში კავშირი.